მოგესალმებით. ვიწყებთ გადაცემა ინტერვიუს, რომელსაც მე სალომე ასათიანი ვუძღვები. ეს გადაცემა გახლავთ რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტი და ჩვენ პრაღიდან თბილისში ვესაუბრებით სტუმრებს. დღეს ჩვენი ფორმატისთვის უჩვეულო გადაცემა გვაქვს. სტუმრად ყავს არა პოლიტიკოსი, არამედ მოაზროვნე, ცნობილი ავტორი ფრენსის ფუკუიამა, რომელიც სტენფორდის უნივერსიტეტში ხელმძღვანელობს დემოკრატიის, განვითარებისა და კანონის უზენაესობის ცენტრს. ჩვენ სტუმარს გლობალური პოპულარობა მოუტანა 1999 წელს ბერლინის კერლის დანგრევამდე რამდენიმე თვით ადრე ჟურნალ National Interest-ში გამოქვეყნებულმა წერილმა, რომელსაც სათაურად ჰქონდა შეკითხვა: ისტორიის დასასრული? საბჭოთა კავშირის დაშლიდან მალე 1992 წელს ავტორმა ამ წერილის საფუძველზე უკვე წიგნი გამოაქვეყნა, რომლის სათაურიდანაც კითხვის ნიშანი გაქრა. წიგნს ეწოდა ისტორიის დასასრული და უკანასკნელი ადამიანი. ამ ტექსტებში მოტანილი მთავარი არგუმენტი ერთი შეხედვით მარტივი იყო, რომ დასავლური ლიბერალური დემოკრატია ბოლოს მმართველობის ყველა სხვა ფორმას დაამარცხებდა და ეს შესაძლოა კაცობრიობის პოლიტიკური და სოციო-კულტურული განვითარების საბოლოო ეტაპი გამختარიყო. დასრულდა თუ არა ისტორია? რას ფიქრობს ავტორი დღეს, როცა ცნობილი ესეს გამოქვეყნებიდან მეოთხე საუკუნეზე მეტი დრო გავიდა? ამ და სხვა საკითხებზე ვესაუბრებით ფრენსის ფუკუიამას. თქვენ გავლენიანი პოლიტიკური ინტელექტუალი ბრძანდებით საერთაშორისო ასპარეზზე. ბევრი კრიტიკოსი გყავთ, მაგრამ ცოტა ვინმე თუ შეიტანს ეჭვს თქვენი ტექსტების და განსაკუთრებით ისტორიის დასასრულის კონცეფციის მნიშვნელობაში. თუმცა როგორც ერთ ინტერვიუში თავადაც აღნიშნავთ, თქვენი პოპულარობა განსაკუთრებით დიდია დემოკრატიზაციის პროცესში მყოფ ქვეყნებში. ამბობთ, ამ ქვეყნებში როკ ვარსკვლავად რჩებიო. როგორ ფიქრობთ, რატომაა ასე? I think that people that have lived in democratic countries that are well established and ფიქრობ, ხალხი, რომელიც მყარსა და სტაბილურ დემოკრატიებში ცხოვრობს, დემოკრატიას აღიქვამს როგორც ბუნებრივ მოცემულობას. მაგრამ მას, ვინც დიქტატურებში ან ავტორიტარულ ქვეყნებში ცხოვრების გამოცდილება ახლახან მიიღო, ესმის რაოდენ მნიშვნელოვანია ფუნდამენტური თავისუფლებებისა და დემოკრატიის ქონა. ვფიქრობ, ამიტომაც ხდება, რომ აღმოსავლეთ ევროპასა და ყოფილ საბჭოთა კავშირში უფრო მეტად აფასებენ ჩემს ტექსტებს ვიდრე სხვაგან. some of the things I've said in Eastern Europe and in the former communist world than in other places. თქვენ ძალიან სწრაფად მოიპოვეთ პოპულარობა. თქვენმა ესემ ისტორიის დასასრული უეცრად გაქციათ ცნობილ ფიგურად, როცა რეიგანის პერიოდში სახელმწიფო დეპარტამენტში მუშაობდით. ისტორიის დასასრული იქცა პოპულარულ ლოზუნგად. ბევრის აზრით ეს დროის ფაქტორით იყო გამოწვეული. ტექსტი ზუსტად იმ პერიოდში გამოქვეყნდა, როცა ნგრევა დაიწყო საბჭოთა კავშირმა, ერთ დროს მოდერნულობის მოდელმა, რომელიც აღიქმებოდა ლიბერალური დემოკრატიის იდეოლოგიურ ალტერნატივად. თქვენი გამოცდილებით რამდენად დადებითი ფაქტორია ვარსკვლავად ქცევა ანალიტიკოსისთვის. ამან ხელი ხომ არ შეუწყო თქვენი ტექსტების უფრო ზედაპირულ აღქმას. თქვენი ციტატები ხშირად მოჰყავდათ, ტექსტებს კი ნაკლებად კითხულობდნენ. Well, I think there was a popular misunderstanding of the argument that I was making. ფიქრობ, ჩემი ნათქვამი ბევრმა მართლაც არასწორად გაიგო. ბევრმა ჩათვალა, რომ ისტორიის დასასრული ნიშნავდა მოვლენების ყოველდღიური პროცესების დასასრულს. არ ესმოდათ, რომ ამ კონცეფციის ფესვები საძიებელი იყო დიდი გერმანელი ფილოსოფოსის, ჰეგელის ნააზრევში, რომელმაც თავის დროზე კარლ მარქსი შთააგონა. ისტორიის დასასრულის ცნება მოიცავს კითხვას, საით მიდის მოდერნიზაციის პროცესები, განვითარების პროცესები. კომუნიზმისკენ, როგორც მარქსისტული ტრადიციის მიმდევრებს სწამდათ ფაქტობრივად 1989 წლამდე, თუ შესაძლებელია, რომ ამ პროცესების კულმინაცია ლიბერალური დემოკრატია იყოს. ჩემი არგუმენტაცია მაშინ ეს იყო. Really up until 1989, or does it culminate in something like liberal democracy? And that was the argument that I made back then. თქვენი ბევრი კრიტიკოსი სწორედ ჰეგელიანურ თუ ფსევდოჰეგელიანურ ისტორიულ დეტერმინიზმზე მიუთითებდა ისტორიის როგორც ეპოქების წრფივი ცვლის გაგებაზე. ამბობდნენ, რომ თქვენი ლოგიკა ძალიან ჩამოქავდა მარქსისტებისას. თქვენთან ცხადია, იდეოლოგიური ფორმაციების ისტორია მთავრდებოდა არა კომუნიზმით, არამედ ლიბერალური დემოკრატიით, მაგრამ ლოგიკა ანალოგიური იყო. იზიარებთ ამ კრიტიკას. დაწერდით თქვენს ესეს ახლა, როცა ვიცით, როგორ განვითარდა ისტორია ამ 25 წლის განმავლობაში. After more than a quarter of century? Well, first of all, I never made either a deterministic or a linear argument about history. And in fact, I think that
ჩემი არგუმენტაცია არასოდეს მოიცავდა არც დეტერმინიზმს და არც ისტორიის წრფივი პროგრესის რწმენას. ჩემი მოსაზრებების უკეთ გასაგებად ალბათ საჭიროა გაეცნოთ ჩემს ბოლო ორ წიგნს, პოლიტიკური წესრიგის საფუძვლებსა და პოლიტიკურ წესრიგსა და პოლიტიკურ ხრწნას, რადგან აქ უფრო ვრცლად და ღრმად განვიხილავ ისტორიულ პროცესს. ისტორია წრფივი არ არის, ბევრი რამ ხდება შემთხვევით, ბევრი რამის წინასწარ განსაზღვრა შეუძლებელია და დეტერმინისტულიც არ არის. გეოგრაფია, კლიმატი, ცალკეული ლიდერები მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ისტორიული პროცესის განვითარებაში. თუმცა მოდერნიზაცია როგორც ასეთი მაინც არსებობს. გვატემალაში ან აფრიკის რომელიმე ღარიბ ქვეყანაში რომ ცხოვრობდეთ, გეცოდინებათ, რომ დიდი განსხვავებაა პრემოდერნულსა და მოდერნულ საზოგადოებებში ცხოვრებას შორის. განვითარების პროცესს შეუძლია მნიშვნელოვანწილად შეცვალოს ხალხის ცხოვრება მსოფლიოს ბევრ წერტილში. სწორედ ამიტომ ხდება, რომ ყოველწლიურად მილიონობით ადამიანი ცდილობს გაექცეს ღარიბ, ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებს და ცხოვრება გააგრძელოს სტაბილურ, დემოკრატიულ, მდიდარ სახელმწიფოებში. That's why there are literally millions of people every year that try to flee from poor, less developed countries into stable, democratic, rich countries. But as you of course know, and as you have written extensively about, modernization does not always imply democracy, quite the contrary. თუმცა ცხადია თქვენ იცით და ამაზე დაგიწერიათ კიდეც, მოდერნიზაციას ყოველთვის არ ახლავს დემოკრატია. პირიქით, რეფორმებზე ორიენტირებული მთავრობები ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ პირველ რიგში ხშირად საკუთარ ძალაუფლებას იფართოვებენ და ავტორიტარულ მახასიათებლებსაც იძენენ. საქართველოს ახლახან ჰქონდა მსგავსი გამოცდილება წინა ხელისუფლების პირობებში. რეფორმებს ძლიერი აღმასრულებელი ძალაუფლება ჭირდება, ლიბერალური დემოკრატია კი პირიქით, სწორედ ამ ძალაუფლების შებოჭვას ემსახურება, ხელისუფლების შტოების ურთიერთკონტროლით და გამჭვირვალობისთვის ბრძოლით. თუმცა დისკუსიებში მოდერნიზაციის და დემოკრატიზაციის ცნებებს მაინც ხშირად უკავშირებენ ერთმანეთს. რატომ ხდება ასე? Well, I don't think that there's any necessary sequence. არ ამგონია აქ რაიმე კონკრეტული თანმიმდევრობა არსებობდეს. ევროპაში, საფრანგეთში, გერმანიაში, ბრიტანეთში მოდერნული სახელმწიფოები განვითარდა დემოკრატიის დამყარებამდე. გარკვეული თვალსაზრისით ეს კარგი თანმიმდევრობა იყო. მოდერნული, ანუ მიუკერძოებელი, მაღალი შესაძლებლობების მქონე სახელმწიფოს ფორმირება ზოგჯერ უფრო რთულია უნივერსალური არჩევნების პირობებში. თუმცა ეს შესაძლებელია და საქართველო ჩემი აზრით, დიდწილად ამის მაგალითია. ვარდების რევოლუციის შემდეგ საქართველოს სახელმწიფომ მოდერნიზაცია განიცადა, როცა ის ნამდვილი დემოკრატიაც იყო. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფომ მოდერნიზაცია განიცადა მე-19 საუკუნის ბოლოს, როგორც დემოკრატია. დიახ, მოდერნიზაციასა და დემოკრატიას შორის გარკვეული წინააღმდეგობა ნამდვილად არსებობს, მაგრამ ეს წინააღმდეგობა გარდაუვალი არ არის. There's a tension between state modernization and democracy, but it's not an inevitable one. თქვენ ალბათ იცნობთ საქართველოს საზოგადოებას, ეს არ არის თქვენი პირველი ვიზიტი თბილისში. ალბათ იცით, რომ ბევრი არ დაეთანხმებოდა თქვენს მოსაზრებას, რომ ვარდების რევოლუციის შემდეგ საქართველო დემოკრატია იყო. მოდერნიზაციის პროცესები იყო რეფორმებიც, მაგრამ წინა მთავრობას ბევრი მზარდ ავტორიტარიზმში ისდებდა ბრალს. Well, increasingly authoritarian is not the same thing as non-democratic. მზარდად ავტორიტარული არ არის არადემოკრატიული სინონიმი. ვარდების რევოლუციის შემდეგ ჩემი შტაბ-ბეჭდილებით საქართველოში არსებობდა ზოგადი კონსენსუსი, რომ ძველი სისტემა ძირმომპალი, ღრმად კორუმპირებული იყო და მას ნამდვილად ჭირდებოდა შეცვლა. სამოქმედო მანდატს იმ მთავრობას სწორედ ეს კონსენსუსი ანიჭებდა. დიახ, ვფიქრობ, რომ ბევრ სფეროში მათ ზედმეტი მოუვიდათ. ავტორიტარული ტენდენციებიც ნამდვილად ჰქონდათ. იყო შეცდომებიც, მაგრამ ჩემი აზრით ეს არ ნიშნავს, რომ მათ საერთოდ არ გააჩნდათ დემოკრატიული ლეგიტიმურობა. To expand the picture a little bit with the former Soviet Union as a whole, the developments there have პოსტსაბჭოთა სივრცეს უფრო ფართოდ რომ შევხედოთ, იქ განვითარებულმა პროცესებმაც თითქოს არ დაადასტურა თქვენი ლოგიკა. დიდი ხანია წავიდა დრო, როცა დასავლეთში პოლიტიკოსებიც და ანალიტიკოსებიც ენთუზიაზმით ლაპარაკობდნენ გრანდიოზულ პროექტზე, ტრანზიციაზე, ანუ გადასვლაზე, გარდამავალ პერიოდზე, რომელსაც ეს ქვეყნები ტოტალიტარიზმიდან ლიბერალურ დემოკრატიაში უნდა გადაეყვანა გეგმიური ეკონომიკიდან საბაზრო ეკონომიკაში. ხედავთ, რომ ყოფილი საბჭოთა ქვეყნების უმრავლესობა არ ქცეულა დემოკრატიად. ავტორიტარიზმი კვლავაც ძლიერია. საბჭოთა კავშირის დაშლამ ბიძგი მისცა ეთნონაციონალიზმს, ქსენოფობიას, კონფლიქტებს. და მაინც ამ ცნებას ვერ ელევიან. ორგანიზაცია Freedom House-ი მაგალითად აქვეყნებს ანგარიშს გარდამავალ ქვეყნებზე, რომელშიც ბევრ ქვეყანას ის თავადვე უწოდებს კონსოლიდირებულ ავტორიტარულ სისტემას. ამგვარი ცვლილებების მოლოდინი თავიდანვე ძალიან ზედაპირული და უსაფუძვლოდ ოპტიმისტური ხომ არ იყო. Well, I think the idea that people had after
ვფიქრობ, მოსაზრებები, რომლებიც ისმოდა 1991 წლის შემდეგ, რომ ცვლილებების სწრაფი იქნებოდა, ნამდვილად მცდარი იყო. Პოსტკომუნისტურ სისტემაში რამდენიმე ავტორიტარულმა რეჟიმმა მართლაც განიცადა კონსოლიდაცია. თუმცა თუ კი გადახედავთ დასავლეთ ევროპის განვითარების მოდელებს, ამ პროცესებს იქაც თითქმის 150 წელიწადი დასჭირდა. არა ვარ დარწმუნებული, ნიშნავს თუ არა ბოლო 20 წლის განმავლობაში განცდილი მარცხი იმას, რომ იქ არასოდეს იქნება ამგვარი განვითარება. ბევრია დამოკიდებული ეკონომიკის ზრდაზეც. ქვეყნებში, სადაც ეკონომიკა მნიშვნელოვნად იზრდება, საშუალო კლასი დიდია და ბევრს აქვს სათანადო განათლება, ჩნდება პოლიტიკურ პროცესებში მეტი ჩართულობის ტენდენციაც. ჩემი აზრით, რუსეთსა და აღმოსავლეთ ევროპის ზოგიერთ ნაწილში პუტინიზმის აღზევებაც სწორედ ამგვარი მოდერნიზაციის მარცხს უკავშირდება. არ ჩამოყალიბდა საზოგადოება, რომელიც საშუალო კლასისგან იქნებოდა შემდგარი. Is in a way the failure of that kind of modernization to produce a really broad middle class society. Well, Putinism seems to be also a very interesting example, and somehow some critics might say that also contradicts. პუტინიზმი საინტერესო მაგალითია, რომელიც შესაძლოა ასევე ეწინააღმდეგებოდეს თქვენს თავდაპირველ თეზისს. რუსეთში არა მხოლოდ დემოკრატიზაცია არ მოხდა და გეოპოლიტიკური თვალსაზრისით ის დღესაც ცივი ომის ინერციას მისდევს, არამედ თანამედროვე რუსეთი ცდილობს საკუთარი თავი კულტურულ ან შესაძლოა დასავლური ლიბერალური დემოკრატიის ცივილიზაციურ ალტერნატივადაც კი წარმოაჩინოს. ამას მისი ისტორიაც ხელს უწყობს, იქნება ეს დიდწილად რელიგიით ნასაზრდოები, რუსული მესიანიზმი თუ ერეტიკოს ევროპასთან დაპირისპირებული მოსკოვის, როგორც მესამე და უკანასკნელი რომის მეტაფორა. დღეს რუსეთის საეკლესიო წრეებში შეხვდებით სენტიმენტს, რომ უცხოელი დემონები ებრძვიან წმინდა რუსეთს. რუსეთის პატრიარქი ლიბერალიზმს მსოფლიო ბოროტებას ადარებს და აცხადებს, რომ ის კოლაფსს და აპოკალიფსს მოიტანს. პოლიტიკური ელიტები მართული თუ სუვერენული დემოკრატიის ცნებაზე მუშაობენ. არის თუ არა ეს ლიბერალური დემოკრატიის უარყოფის იდეოლოგიური, დისკურსული მცდელობა. On which they will base their anti-Western politics. If Putin thinks that he's got a viable long-term alternative to liberal democracy, თუ პუტინს გონია, რომ მას ლიბერალური დემოკრატიის სიცოცხლისუნარიანი, გრძელვადიანი ალტერნატივა მოეპოვება, როგორც ჩვენ ამერიკელები ვიტყოდით, ღმერთმა ხელი მოუმართოს. მისი მოდელი ვიწრო, ენერგეტიკაზე დამოკიდებული ეკონომიკური მოდელია, რომელიც ამჟამად დაშლის პროცესს განიცდის. იგივე ითქმის ბევრ სხვა ავტორიტარულ რეჟიმზე, მსოფლიოს სხვა ადგილებში, ირანში, ვენესუელაში და ასე შემდეგ. საბირჟო საქონლის ფასების გლობალური ვარდნის ფონზე ის, რაც რუსეთში ხდება, რეალურად ამ ყველაფრის ფუტუროობის გამოაშკარავებაა და სხვა არაფერი. ვნახავთ კიდევ დაახლოებით 10 წლეულის განმავლობაში განცდილი ეკონომიკური მარცხის ფონზე ისევ ჩათვლის თუ არა რუსი ხალხი, რომ ეს მართლაც კარგი ალტერნატივაა იმ თავისუფლებისა და კეთილდღეობისა, რომლის მოწმენიც დასავლეთ ევროპაში ვართ. ის გარემოებაც მნიშვნელოვანია, რომ ბოლო 20 წლის განმავლობაში რუსეთის განვითარება დიდწილად უკავშირდებოდა საგარეო პოლიტიკას, ადრეული გარდამავალი პერიოდის მარცხს, ელცინის პერიოდის ქაოსს, ხოლო შემდეგ თითქოს რუსეთის სახელმწიფოს გადარჩენას, რასაც საფუძვლად ედო საბირჟო საქონლის ბუმი, უკვე პუტინის პერიოდში. ამ ჭრილში გასაგები ხდება, როგორ მოვიდნენ დღევანდელ მდგომარეობამდე. ეს განპირობებულია სპეციფიკური ისტორიული კონტექსტით და არ ამგონია ამან განსაზღვროს, თუ რა დამოკიდებულება ექნებათ თავიანთი ცხოვრებისა თუ გარემოს მიმართ ახალგაზრდა რუსებს, მომავალ თაობებს. How young Russians of the next generation are going to regard their lives and the kind of system that they want to live in. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ძირითადად მემარჯვენე სპექტრის ბევრმა კრიტიკოსმა შენიშნა თქვენს ნააზრევთან მიმართებით, არის რადიკალური ისლამის გაძლიერების უგულებელყოფა, თუ მის მიმართ არასაკმარისი ყურადღება. ეს საკითხი ცხადია, დიდი ხანია განიხილება, თუნდაც ირანის რევოლუციის შემდეგ, მაგრამ ის გაცილებით უფრო მწვავედ დგას დღეს, ჯგუფ ისლამური სახელმწიფოს აღზევების კონტექსტში, რაც შესაძლოა მოასწავებდეს ახლებური, სახელმწიფოზე ორიენტირებული ისლამური რადიკალიზმის გაჩენას. ნიშნავს თუ არა ეს პროცესები თქვენთვის ლიბერალურ დემოკრატიაზე თავდასხმას, მის რადიკალურ უარყოფას. I think that you have to explain that kind of radicalism psychologically. ჩემი აზრით, ამგვარი რადიკალიზმი ფსიქოლოგიით უნდა აიხსნას. ამის მიზეზია ხალხის გაუცხოება, ის რომ მათ იდენტობის განცდა დაკარგეს. მაგრამ ისლამური სახელმწიფო არ არის. თითქმის დაბეჯითებით შემიძლია ვიწინასწარმეტყველო, რომ ის ვერ შეძლებს სიცოცხლისუნარიანი სახელმწიფოს შექმნას. და ეს მიმზიდველი სახელმწიფოც ვერ იქნება. მილიონობით ადამიანს არ ექნება დიდი სურვილი იცხოვროს სახელმწიფოში, რომელიც თავს კვეთს მოქალაქეებს, სასტიკად ზღუდავს ქალებს. თუმცა ისლამიზმი და ისლამური ფუნდამენტალიზმი მხოლოდ ისლამური სახელმწიფო არ არის. დიახ, ასეა, მაგრამ ჩემი აზრით უფრო დიდი მარცხი სხვაგან უნდა ვეძებოთ.
არაბთა ავტორიტარული მთავრობების წარუმატებელ ცდაში შეექმნათ ეკონომიკურად სიცოცხლისუნარიანი რეჟიმები, რომლებსაც გარკვეული ლეგიტიმურობა ექნებოდა. ისლამური სახელმწიფოს დაჯგუფება და სხვა მსგავსი რადიკალური ორგანიზაციები ამგვარი მარცხიდან მოდის. დიახ, მართალია, რომ მსოფლიოს ამ ნაწილში ლიბერალიზმი დიდი წარმატებით ვერ დაიკვეხეს. მაგრამ არ ამგონია რადიკალური ისლამი წარმოადგენდეს გრძელვადიან, ცივილიზაციურ ალტერნატივას იმ რეჟიმებისთვის, რომლებიც ევროპაში, ჩრდილოეთ ამერიკასა თუ აზიაში გვხვდება. Civilizational alternative to the kind of regimes that exist in Europe and North America and Asia. რა კავშირშია თქვენი თეზისი საერთაშორისო პოლიტიკასთან? თუ კი ამბობთ, რომ დასავლური დემოკრატია მმართველობის უმაღლესი ფორმაა, არის თუ არა შესაძლებელი ამ თეზისის გამოყენება ომების დასაწყებად უცხო ქვეყნებში დემოკრატიის დამყარების მიზნით? ის რომ თქვენ კავშირი გაწყვიტეთ ამერიკულ ნეოკონსერვატორულ ტრადიციასთან ცნობილია, მაგრამ იქნებ გითხრათ, რას ფიქრობთ მაგალითად ერაყის ომზე? Okay, if I could just say you want to talk about the end of history, and actually I would say if you want to know what my theory is, it's really contained in the last two books that I've written where, in a sense, I've revised that. ისევ იმავეს გავიმეორებდი. თუ ისტორიის დასასრულზე გსურთ საუბარი, ეს თეზისი გაცილებით უკეთ მაქვს გაშლილი ბოლო ორ წიგნში, რომლებშიც ჩემი უწინდელი პოზიცია დიდწილად გადავსინჯე. უწინარესად გეტყვით, არა, მე ასე არ ვფიქრობ. ეს თეორია არასოდეს ეხებოდა ამერიკის საგარეო პოლიტიკას. არასოდეს ეხებოდა სამხედრო ძალის გამოყენებას გარკვეული დოქტრინის გასავრცელებად. მაშინაც ვწერდი და ამ აზრს დიდწილად ახლაც ვიზიარებ. არსებობს ისტორიული პროცესი, მოდერნიზაციის პროცესი, რომელიც საზოგადოებების წიაღში ჩნდება. და სხვათა შორის ამ პროცესის ფორმა არ არის აუცილებლად ამერიკული. მე ყოველთვის მიმაჩნდა, რომ ევროპის კავშირი უფრო ნათლად გამოხატავს იმას, რასაც მე ისტორიის დასასრულს ვუწოდებდი. ეს მაშინაც საკმაოდ მკაფიოდ ვთქვი. ერაყის ომი უდიდესი შეცდომა იყო, ბევრი თვალსაზრისით, მორალური შეცდომაც და სიბეცეც, საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით. როგორი ინტერპრეტაციაც უნდა მოეხდინათ ჩემი ნააზრევისა, ამას არაფერი აქვს საერთო რაიმესთან, რაც კი ოდესმე მithქვამს. So it really has, however I may have been interpreted at the time, it really had nothing to do with anything that I ever said or argued. Now your critics of course came also from the left-wing tradition. თქვენ ბევრი კრიტიკოსი ყავთ მემარცხენეებს შორისაც. ბევრი მათგანი თვლიდა, რომ თქვენი არგუმენტი პრაქტიკულად იმეორებდა მარგარეტ ტეტჩერის ცნობილ ლოზუნგს, რომ თავისუფალ ბაზარს ალტერნატივა არ გააჩნდა. როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორია დასავლურ კაპიტალიზმს ვუწოდოთ სამართლიანი ან მეტიც საუკეთესო სისტემა, როცა მაგალითად ხელთ გვაქვს ორგანიზაცია ოქსფამის მიერ გამოქვეყნებული ახალი ანგარიში, რომლის მიხედვითაც დღეს მსოფლიოში 62 უმდიდრესი მილიარდერი იმავე მოცულობის ქონებას ფლობს, რომელსაც მსოფლიოს მოსახლეობის ღარიბი ნახევარი. განა ცხადი არ არის, რომ ეკონომიკურმა ლიბერალიზმმა ახეირა ელიტები, ახლა უკვე გლობალიზებული ელიტები. როგორ უყურებთ იმ გარემოებას, რომ თქვენ ხშირად აღგიქვამენ ამგვარი უთანასწორობის გამომწვევი ნეოლიბერალური ეკონომიკის დამცველად? You have been seen as a somehow affiliated with neoliberal policies in terms of the economic perspective. Well, so first of all, the kind of system that I felt was the one that emerges at the end of history was not Thatcherism. სისტემა, რომელიც ჩემი აზრით ისტორიის დასასრულს უნდა გაჩენილიყო, ნამდვილად არ იყო თეტჩერიზმი, შიშველი კონკურენციაზე დაფუძნებული კაპიტალიზმი. წამს, რომ სისტემა ეკონომიკურიცაა და პოლიტიკურიც, ლიბერალური დემოკრატია, რომელიც საბაზრო ეკონომიკას უკავშირდება. ყველა ლიბერალური დემოკრატია მიმართავს შემოსავლის გადანაწილებას. დიახ, თუ უბრალოდ საბაზრო კაპიტალიზმს დააარსებ, რომელიც ჭეშმარიტ დემოკრატიულ სისტემაზე არ იქნება დაფუძნებული, უთანასწორობა ნამდვილად გაიზრდება. სწორედ ამიტომ ყველა თანამედროვე კაპიტალისტური სახელმწიფო გარკვეულწილად სოციალური სახელმწიფოც არის. ევროპაში ამაზე მოდის მთლიანი შიდა პროდუქტის 50%. ხდება სიმდიდრის უფრო სამართლიანი გადანაწილება. შეერთებული შტატების მოდელი ცოტა უფრო ლიბერალურია. ჰოლანდიასთან ან შვედეთთან შედარებით ჩვენში სიმდიდრის გადანაწილება ნაკლებად ხდება. მაგრამ ამას მაინც ყველა თანამედროვე სახელმწიფო აკეთებს. სისტემა, რომლისაც მე მწამს, არ არის შეუზღუდავი კაპიტალიზმი. ეს სისტემა დაკავშირებულია დემოკრატიულ საზოგადოებასთან, სადაც ხალხს შეუძლია ხმა მისცეს და შეზღუდვები დაუწესოს საბაზრო ტრანსაქციებს. 2008 წლის შემდეგ, ანუ ამერიკაში საფინანსო კრიზისის შემდეგ, ნათლად გამოჩნდა, რომ საბაზრო მექანიზმები მართლაც მეტისმეტად შორს წავიდა. The marketization went too far. In your
more recent work, to the surprise of the many, perhaps your claim that getting to Denmark. თქვენს შედარებით ახალ ნაშრომებში შესაძლოა ბევრის გასაკვირად გვთავაზობთ ახალ მოდელს, დანიასთან მიახლოებას. ალბათ იგულისხმება როგორც კონკრეტული ქვეყანა, ისე კულტურული ფორმაცია. ანუ მართლაც იხრებით ჩრდილოევროპული მოდელისკენ, რომელიც სოციალური სახელმწიფოს მაგალითია. მართლა ფიქრობთ, რომ სახელმწიფო აქტიურად უნდა ჩაერიოს ბაზრების რეგულირებაში. Distribution of wealth. What is your perspective? Well, first of all, I always believed that states had to intervene and regulate. ყოველთვის მიმაჩნდა, რომ სახელმწიფოები უნდა ჩაერიონ და ბაზრების, განსაკუთრებით ფინანსური ბაზრების რეგულირება მოახდინონ. ეს განსაკუთრებით ნათლად გამოჩნდა 2008 წლის საფინანსო კრიზისის შემდეგ. თუმცა გამოთქმა დანიასთან მიახლოება ნაკლებად ეხება სოციალ-დემოკრატიას. ეს უფრო კორუფციაზეა. ჩემი აზრით, სახელმწიფოს ხარისხი, კორუფციის დონე, მისი შესაძლებლობა მოქალაქეებს მიუკერძოებლად შესთავაზოს სამსახური ლიბერალური დემოკრატიის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ამავე დროს ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებად დაფასებული ასპექტია. ვფიქრობ, სწორედ აქ განიცდის მარცხს ბევრი ქვეყანა, რომელიც ამგვარი ცვლილების განხორციელებას ცდილობს. ისინი კორუფციას ვერ აკონტროლებენ. დანიის შემთხვევაში პირველ რიგში სწორედ ეს იმსახურებს ყურადღებას, რომ ამ ქვეყანამ თითქმის მთლიანად აღმოფხვრა პოლიტიკური კორუფცია. ჩემი აზრით, სწორედ ესაა ღერძი, რომელიც მსოფლიოს ქვეყნებს განასხვავებს. გვხვდება დანიის მსგავსი მოდერნული სახელმწიფოები და ქვეყნებიც, რომლებშიც კლეპტოკრატიული სისტემები ბატონობს. ვფიქრობ, დასავლეთ ევროპასა და რუსეთს შორის მთავარი განმასხვავებელი დღეს სწორედ ესაა. That's what distinguishes, I think, Western Europe from Russia right now. What is your perspective of the recent rising? როგორ აფასებთ ქსენოფობიისა და ანტიიმიგრანტული განწყობის მომძლავრებას დასავლურ სამყაროში? ლიბერალიზმს როგორც იდეოლოგიას ცხადია ბევრი ვარიაცია აქვს, თუმცა მის მთავარ განმსაზღვრელად მაინც ინდივიდის თავისუფლების ცნების მნიშვნელობა რჩება. საამისოდ კი ადამიანს ფუნდამენტური ღირსებისა და აუცილებელი პირობების დაცულობის ქონა ესაჭიროება. თუ შემდგარ ლიბერალურ დემოკრატიებზე ვსაუბრობთ, მორალური თვალსაზრისით შეუძლიათ თუ არა მათ უარი უთხრან ამ უმთავრეს უფლებებზე ხალხს, რომელიც მწვავე საჭირო განიცდის, რომელსაც საფრთხე ემუქრება. Moods and attitudes, do you think? Well, I think that there are just a lot of practical concerns. ვფიქრობ, აქ საქმე უფრო პრაქტიკულ მოსაზრებებთან გვაქვს. შესაძლოა გინდოდეს იყო ღია და დაეხმარო გასაჭირში ჩავარდნილ ხალხს, მაგრამ როცა ასეთთა რიცხვი გარკვეულ ნიშნულს აღწევს, საზოგადოებებს უჭირთ მათი მიღება. ევროპაში ამ ზღვარს უკვე მიაღწიეს. არავინ იცის შეძლებენ თუ არა ეს საზოგადოებები განსხვავებული კულტურული კონტექსტიდან წამოსული ხალხის წარმატებულ ასიმილირებას. არ ამგონია არსებობდეს პრინციპი, რომელიც ქადაგებდეს, რომ ხალხს თავშესაფარი უნდა მისცე შენი საცხოვრებლისა თუ ოჯახის ერთიანობის დარღვევის ხარჯზე. Give shelter to people at the expense of the integrity of your own household or your family or whatnot. So it's, ანუ დასავლეთში ქსენოფობიის აღზევება ლოგიკური გონიათ და შემაშფოთებლად არ მიიჩნევთ. But see, that's why I think that you need political prudence, because I think you can easily anticipate. შემაშფოთებლად მივიჩნევ და ამიტომაც ვთვლი, რომ პოლიტიკური სიფრთხილეა საჭირო. იოლი განსასაზღვრია, რომ საზოგადოებაში ამგვარი განწყობა გაჩნდება, როცა იცი, რომ პრობლემას ვერ გაუმკლავდები, ვერ მოახდენ იმიგრანტთა ასიმილაციას. დიახ, საშინელებაა, რომ იმიგრანტთა მიმართ ასეთი უარყოფითი განწყობა გაჩნდა და ამას უფრო რეალისტური მიდგომა სჭირდება იმის განსასაზღვრად, თუ როგორ შეძლებ ასიმილაციის მიღწევას. A more realistic approach to thinking through how you're actually going to accomplish that end of assimilation. ისევ საქართველოს რეალობას რომ დავუბრუნდეთ. ზემოთ ვისაუბრეთ წინა ხელისუფლების დროინდელ ვითარებაზე, თუმცა ახლა ამჟამინდელ რეალობაზე გსურს გკითხოთ. თქვენს ტექსტებშიც და ზოგადადაც პოლიტიკური წესრიგი და ლიბერალური დემოკრატია ეფუძნება რამდენიმე მნიშვნელოვან პრინციპს, პოლიტიკურ ანგარიშვალდებულებას, ძლიერ და განვითარებულ ინსტიტუტებს და კანონის უზენაესობას. როგორ აფასებთ საქართველოში დღეს შექმნილ ვითარებას? ამჟამინდელი ხელისუფლების ბევრი კრიტიკოსი ლაპარაკობს ჩრდილოვან მმართველობაზე, ივანიშვილის ფაქტორზე, რაც ხელისუფლების ანგარიშვალდებულებისა და გამჭვირვალობის დეფიციტს იწვევს. იზიარებთ ამ შეფასებას? Well, I think that's been a problem that has dogged the ამჟამინდელი მთავრობა კარგა ხანია დგას ამ პრობლემის წინაშე. საქართველოში მალე არჩევნებია, რომელზეც ქართველ ხალხს საშუალება მიეცემა თავისი აზრი გამოხატოს იმაზე, რამდენად მოსწონს ეს. საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესს საკმარისად ვენდობი საიმისოდ, რომ ჩავთვალო. მოსახლეობას მართლაც მიეცემა პოზიციის გამოხატვის შესაძლებლობა და იმედი მაქვს, ეს მართლაც ასე მოხდება. So I hope that happens.
Thank you very much. დიდი მადლობა იმისთვის, რომ დრო დაგვითმეთ. For us, we appreciate your Okay, time. Thank thank you. მადლობა. ფრენსის ფუკუიამა იყო ჩვენი სტუმარი, პოლიტოლოგი, პუბლიცისტი, რომელიც სტენფორდის უნივერსიტეტში ხელმძღვანელობს დემოკრატიის, განვითარებისა და კანონის უზენაესობის ცენტრს. თქვენ უყურებდით გადაცემას ინტერვიუ, რომელიც რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტია და რომელსაც უძღვებოდი მე სალომე ასათიანი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ინტერვიუ ერთ კვირაში დაბრუნდება ეთერში.